ნინოცას არხი და ზუმერი ათამაშებს ამ ძალიან მაგარ სკუტერს. თუ გაინტერესებთ, როგორ უნდა მოიგოთ ეს სკუტერი, გადაცემას უყურებთ ბოლომდე და გაარკვევთ წესებს. მე კი დავტკბები ახლა წყალტუბოში ვისეირნებ ვინმე გამარჯვებულის სკუტერით. დღეს მოვედით გამოქვაბულში, სადაც ერთი ფაქტი. 50,000 წლის წინანდელი ნეანდერტალი ბავშვის კბილია ნაპოვნი. ფაქტი ერთი. ფაქტი მეორე, 13 სართულიანი მღვიმეა. ადგომას ვცდილობდი და წავიქეცი. სხვათა შორის მაგ ენერგია, ამოვცოცდებ. არა, ამოვალ და მან დავლე, მაგაზე კი მეყოფა ჯანი. მარტივი, ეხი მარტივი, აი მან. აი, არ ჩამოვადი ზომისიც. აი, ეგრე, წავიდა. აი, მოკიდეს ემოციები. აი, აი მან. ინცედე, არ წახვიდე. ეცე, გაიმარჯვე მარტივი. მათეთე ნიკა. აიცა. всё, აი, ეგ არის, всё. რატო არ შეეშინდა? ნიკა, ხედავ! პირველი გამოწვევა ჩაფლავება, მაგრამ ეგრევე მოვადექით მეორე გამოწვევას. ბევრი წყალი არის. მოდი ნახეთ. მოდი განახოთ, მოდი ჩემთან სახში. ღირსება შელახული ვარ და გავყვები გიორგის ვაშკაცურად. ეს არის მარტივი გამოქვაბული? ვიდი ცოტაც. აი ეგრე. უმეცენ. აჰა. ეგ არის. ოკიდი ამას ხელი. გადმოხტეგმე. არ გამიშვა ხელი და როგორ გადმოხტე? უთხრა უნდა. კი. შეიძლება აქედან მარტივი ჩანს, მაგრამ ძალიან რთულია. მიდი, დაუჩი გიო, გაუშვა. ხო. დედა მინდა. სახში მინდა. მარტო მე მერტულებ, ეს ყველა გასაგებია რომ დიდი ხანია არ გაგვიკეთებია, მაგრამ მარტო მე მერტულებ. არა, შეიძლება ეხა კადრში მარტივი გეჩვენებათ, მაგრამ არ არის. ჩვენც რო შევხედეთ, გვეგონა იონია. მაგრამ ცოტა სამი სიკვდილი ვქენი უკვე. ჩემი თავისგან მეწყინა რა. თავიდან რო დავიწყეთ სიარული, მთაში და მღვიმეებში თავიდან ძალიან მეშინოდა და რაღაცა პერიოდის მერე ერთხელ გადავლახე თავი მეორედ, მერე სიმამაცე შემომემატა და უფრო ყოჩაღად ვაკეთებდი და თითქმის შიში დაკარგული მქონდა და ეხლა კაი ხანია არ ვყოფილვართ ესათ ადგილას. და საერთოდ ყველა შიში რაც მქონდა დამიბრუნდა, გეგონება კუნთივითაა ეს შიში რა. სამწუხაროა რომ მიუხედავად იმისა, ხა ჩვენ გაჩვენებთ დრონის კადრებს, მასშტაბს ვერ აღიქვავ რა, აქ უნდა იცდე და ამას უნდა უყურებდე. რა მინდოდა კიდევ, ჩემი ანტიკური ხანის ტალახები უნდა განახოთ, რომელიც მთელ სხეულზე მაქვს. აი, თურმე მიხვდა რომ ვერ გადავხტებოდით და მიმართა ამ გზა. ჩვენც ახლა ცოტა ხანში მოგვიწევს ესე გადასვლა. ჩვენი გაჭირვების შემყვედვარე არ დაგავიწყდეთ რა, გამოიწერეთ გვერდი, კომენტარი დაწერეთ და
QR კოდი გამოჩნდება და ტელევიზორში თუ გვიყურებ დააფიქსირეთ QR კოდი ტელეფონი და ეგრევე მარტივად იოლად გამოიწერთ. გათამაშებაში ვინც იღებთ მონაწილეობას, იმათმა დააკომენტარეთ აუცილებლად. აქ დავრჩები თქო. რატო? დრონით გადაგიღე. გიოს ერთადერთი რამის ეშინია წყალია. წყალი არ უყარს, სხვათა შორის ნიკას. და მე მგონი თავსროლებს საერთოდ ეგაა გავრცელებული დისკომფორტი აქვს წყლის. ჯოხი. გიოს ეშინია წყლის და ჭირდება თოკი და უნდა ჯოხი. თან მიგვაქვს ფეხსაცმელები და წინდე. რომ მე მაინც გავაკეთე, ისე რომ ღირსება არ დავკარგე. ვაიმე, ეხა განახებთ აქაურ ცირკს. ლებანიძე გადმოდის, ხელში უჭირავს ბლომად ფეხსაცმელები, არც ამას არ უყვარს წყალი. მაგრა ეშინია წყლის. მე მეგონა რომ გიორგის არაფრის არ ეშინოდა. გიო გადარჩი! ის მერე გეშინია წყლის. ვის მერე და ბავშვობაში ჩავაგდეს წყალში და ვრჩობოდი და იმის მერე მეშინია. წყალში ჩაგაგდო, ვინ სპეციალურად ჩაგაგდო? ცურვას ისწავლისა და ჩამაგდეს აუზში და იმის მერე ვერ ცურვა ვისწავლე და წყლისაც მეშინია. აჰა, გიო მითხრა შენ როგორც სიმაღლეს გეშინია, მე მაქვს ეგრე წყლისო. ამიტომ ესე ძველმოდური მეთოდი იყო ჩემს ბავშვობაშიც, რომ ჩააგდე ბავშვი წყალში და ისწავლის ცურავს, გაცურავს და ისწავლის ცურვას. და სინამდვილეში იდეაში ეგრე არა. გიოს არაფრის არ ეშინია. გიო არის ადამიანი, რომელსაც ცხოვრებაში არ უთქვია დავიღალე, შია, არ შემიძლია, მეშინია და 3 წელია გიორგის ვიცნობ და პირველად ვნახე, რომ რამის ეშინია. მოგროვდა ჩვენი გუნდი შრებით და გავაგზავნებთ ღვიმის გამოკვლევას. ეხა შანსი არა რამე მისტიკური საშიში ისტორია არ გქონდეს ამ გუნდს. ეგეთია. ცუცხვათი, ხო? ცუცხვათ, ხო. ეგეთი მე ყოველ შემთხვევაში არ გამიგონია რაღაც მისტიკური და ესეთ რო გქონდეს, უბრალოდ ერთი ისტორია არის, ესი ამბობენ, რომ ხრესილის ბრძოლის შემდეგ, ან ხრესილის ბრძოლა აქედან საკმაოდ ახლოში იყო. ხო. და ამბობენ, რომ ხრესილის ბრძოლაზე თურქების ნაწილი ვინც გადარჩა, ხო. იქიდან რომ გამოიქცნენ, ნაწილმა შეაფარა თავი ცუცხვათის ღვიმეს. გამოქვაბულებში შევიდნენ და რაღაცა მე როგორც ამბობენ, ცეცხლი დაანთეს შესასვლელებში ქართველებმა და ყვამლმა და ყვამლის გამოიძულებული გახდნენ, რომ გარეთ გამოსულიყვნენ. თავდაცვითი ფუნქციაც ჰქონდა ამ ღვიმეს რა. ანუ უბრალოდ ღვიმი არ იყო ბუნებრივი თავდაცვითი სიმაგრეც. ხო, დასამალად კარგი ადგილი. ხო, დასამალად იყენებდნენ, თან ისეთი ადგილია, რომ ქედზე ერთ-ერთი უნაგირის ფორმის არის და გადასასვლელი აქედან ყველაზე მარტივი ეს იყო და ფილიქსაც კეტავდნენ. აი, აქედან შევედით. აქედან შევედით 2 წუთის წინ და გამოვედით. გიო! ბიჭო, პირველად ნახე გიო რა რაღაც შეგეშინდა. ხო რა, მეშინია წყლისა. რაღაც მართლა მეგონა. არ მართლა ეხა ისე არ ვიყავი რომ რაღაც პანიკაში ჩავარდი და ძალიან შემეშინდა, მაგრამ ზოგადად მეშინია წყლის. და დაძაბული ვარ ხოლმე ძალიან. სად მოგვიყვანე? ცუცხვათის მრავალსართულიანი ღვიმები. 13 ღვიმის შესასვლელში ვართ ახლა. სადაც მიმდინარეობს, ჯერ კიდევ მიმდინარეობს გათხრები და იდეაში რაც უფრო ღრმად მოხდება გათხრები, ამოთხრიან, უფრო ძველ არტეფაქტებს ნახავენ. კბილი აქ იპოვნეს? ნეანდერტალი ბავშვის? კბილი, ქვის სამუშაო იარაღები, ცხოველების ძვლები, 40 სხვადასხვა ცხოველის ნაშთი ნახეს. გადაშენებული ღვიმური დათვები, ბიზონები, რა ძალიან ბევრი რაღაც. საინტერესო ის არის, რომ ერთ ადგილას ძალიან დიდხანს სჭირდებოდა ადამიანი, პირობები ყველანაირი ქონდათ საცხოვრებლად, წყალი იყო, საკვები იყო, კლიმატური პირობებიც ხელს უწყობდა, რომ ერთ ადგილას გაჩერებული იყო ამდენი ხნით. აი დანარჩენი საინტერესო ამბები უკვე შიგნით შევიდეთ. მოდი. ეცა და ბუ. კედლის უკნიდან უნდა გამოხდე. დუმონდო. რა ხდება ახლა? შეხედეთ ეს ქანი. არა, გადაობის garaშე სადაც არ უნდა წახვიდე, აი ყველა რეგიონში
რაღაცა უნდა გათხარო? სადაც არ უნდა გათხარო, რაღაცას გათხრი და კაროჩე, იმიტომ რომ სამხრეთში წახვალ, ჯავახეთში წახვალ, დასავლეთში წახვალ, ჩრდილოეთში სულ ერთია, სადაც არ უნდა წახვიდეთ, ეს ძველი ხალხი მაინც ყველგან ხვდება, ხო? თან აქ ძალიან ძველები და თან წეღან გიოსეუბნებოდი რომ ჩამოვდით, აქ რა ჯანდაბა უნდა დათმეთი და რა უნდა დათ აქ შენი აზრით? უსაფრთხოება სანადიროდ სავარაუდოდ ძალიან კაი ადგილი იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ცხოველი ძვლები არის ნაპოვნი. თბილოდ ალბათ კიდე. ტემპერატურაც იდეაში კარგი იქნებოდა, იმიტომ რაღაც რო გაჩერდა უნდა ქონდეს პირობები. აი შრეები რა არის აქ? თარიღები არის, ისტორიული შრეები? ანუ ეს დინარე თავიდან ქვემოთ არ გაედინებოდა. ეს დინარე იყო და გაჭრა მერე. მერე თანდათან გაჭრა ეს დიდი დინარე რაღაც შანსი აქ პერიოდში ყოფილა. იწევდა. აქამდე ეს ყოფილა, მიწას ხო? ტოვებდა, ეს ადამიანიც ამ მიწაზე ზემოთ მიდიოდა, რაც უფრო დაბლეჭა ხოლმე, უფრო ძველი არის ეს ნაშთები. მიწის აწევასთან ერთად ესეც ზემოთ მიდიოდა. აჰა. და მერე უკვე დინარემ სხვა გასასვლელი იპოვა და გავიდა და ქვევით. გავიდა ქვევით. ეს ადგილი დარჩა მშრალად. ეხლა ერთ-ერთ ღვიმეში უნდა შევდროთ. ეს იყო ერთ-ერთი მდინარის კალაპოტი ადრე. როგორ შეიცვალა და სხვა მიმართულებით წავიდა. ეს ყველაფერი მდინარის გაკეთებული, გასასვლელი ექნებოდა სადღაც უბრალოდ დაფარული არის ახლა მიწით. იმის გარდა რომ მაღალი საშიშროებაა იმისი რომ ეს ღამურა გვიკვენს და მე ყველა გავხდებით ვამპირები. დროული იყო, ხო? ასევე უამრავი გლახა ვირუსი. და აქ ღამურს კუკები უნდა იყოს ეს. ანუ აქ ძირითადად არის კასტრული ღვინოები, ხო? აი წყლისგან გაკეთებული. კირქვა არის და წყალი არის. ამ რეგიონში ბევრია? ძალიან ბევრი. ნაღვენთი ფორმები არის აქ, ხო? მაგრამ კი. რასაც უყურებ, ახალი არის. ანუ დიდი რაოდენობით არ არის, როგორც პრომეთეს ღვინოში, როგორც იგივე მურადის ღვინოში არის რაღაც რაოდენობა, იმდენი არ არის, იმიტომ რომ ნაკლები წყალი ჩამოდის, ზემოთ უკვე არ არის იმდენი სივრცე და წყალიც არ მოდის ზემოდან იმდენი, რომ ეს ნივთიერებები ჩამოიტანოს, მაგრამ საყვარელი არის. თანდათან ემატება ხო. ქვემოთან ღვინოში შედარებით მეტი არის. ანუ რაც უფრო დაბლა არის ღვინო, უფრო მეტი არის. ხო, იდეაში რაც უფრო ღრმად არის მიწაში, მით უფრო მეტი წყალი ეწოდება და რაღაცა და აქ რაღაცა გამოვიდა. 100,000 წლის მერე. აი ისიც ყალიბდება რა ფორმები რა. წინაზე რო გნახე მიყვებოდი რომ მაგრა გინდოდა შტუგრაზე გაეკეთებინა კანიონინგი. კი. მერე? ძალიან მაგარი პროექტი გამოვიდა, გამოცდილებაც ძალიან მაგარი მივიღეთ. ოღონდ კიდე დაგვრჩა ერთი კანიონი გასაკეთებელი იგივე ხეობაში. ნუ შტუგრა ჩვენ ვლოგებს თუ უყურებთ, კი გექნებათ ნანახი, შტუგრასთან ახლოს რომ მიდიხარ, ქარმა შეიძლება წაგიღოს ისეთი სიმძლავრით ჩამოდის წყალი იქიდან და რა ხმა არის შტუგრაზე. ენერგია აქვს, სხვა განსაკუთრებით ეს თოვლის ნომის პერიოდში არის გამორიცხულია მან ჩასვლა, ერთადერთი არის შესაძლებელი სექტემბრის შუა რიცხვებიდან აი სანამ მოთოს და სანამ შეუძლებელი გახდება ჩასვლა, მანამდე ჩვენ ვიყავით მაგალითად ოქტომბრის ბოლოს ვიყავით. ანუ მე როგორც ხვდები, ეხლა თქვენ რამოდენიმე ადამიანი ხართ, ვისაც გააქვთ ეს მიზანი და სურვილი რომ შტუგრაზე გააკეთოთ უმაგრესი კანიონინგი.
მეორე ეტაპი. იმედი გვაქვს, რომ უახლოეს მომავალში შევძლებთ მეორე კანიონის გავლასაც. ხო და კიდევ მეორე თემა არის, ხა დედა შენთანაც ვილაპარაკეთ ამ თემაზე რა, გახსნა და რახან ხა ეს ამდენი ხანია მეგობრობ. არა, ცოლის მოყვანაზე რო დაგჭირდება ანაბრის გაკეთება შეგიძლია გაიკეთო რა. ანუ იმერლები ხო იცი როგორ ზოგი ასულები არიან სამუშაო ზოგისა საერთო მიზანზე ქორწილი მაგი თუ გაფერხებს შენ. მთელი დღე ამას ველოდებოდი, როდის დავქრინჭავდი ყველას. ერთადერთი ქალაქია ქუთაისი, როგორ იყოს ქუთაისი, ერთადერთი ქალაქიათი რო ვიწევ. სადაც შეგიძლიათ იჯომარდოთ ქალაქში. სხვაგან ლეჩხუმი იქნება, თავისთავად ჯომარდობა საქართველოში ძალიან გავრცელებულია. სულ ქალაქგარეთ აკეთებ და ბუნებაში და აქ. ესე იგი, ქუთაისის ცენტრალური ხიდების ქვეშ გექნება საშუალება რა გაძურაებ. ხო შეიძლება ისე ვიჯომარდოთ, რომ არ დავსვავდეთ. და მე კიდევ რაღაცა გადასაღები მაქვს და თმა მჭირდება. ასე არ გამოვა. არ გამოვა მასა. მამა ხო გახსოვს მინუს, არა გახსოვს. ლეჩხუმში ვიყავით ერთად. შვილი როგორ არის? ის როგორც კი ჩაურთავ YouTube-ს არხს თქვენ არხს. უყურებს? უყურებს და უხარია ხო. ბავშვი არა ჩვენ. ისა ეს ახალი ცენტრი არის ხო? ეხა გააკეთეთ? ეს არის დაახლოებით 2 წლის წინანდელი გაკეთებული ქუთაისის მერიამ გააკეთა ძალიან სტარტი და ფინიშის ადგილი. ფინიშიც არის ეს გამოდის 4 კილომეტრიანი მონაკვეთი. და აქ არის ხოლმე, აი მაგალითად ქუთაისში ბევრი არსმენია, რომ აი ჯომარდობას ამ ქუთაისის ჯომარდობას ხო, მაგას ვამბობ, სიქალა. მაგარია მე. რა თქმა უნდა. ქუთაისში ჯომარდებ კიდევ 20. გამოგინდეს. ქალაქის ცენტრში ისტორიული მარჯვენა სანაპირო იქნება თუ მარცხენა სანაპირო ისტორიული. ხო, ძალიან ლამაზი. ყვაზერ ჯომარდობა არ გამოვა, ხო? თბილისი არ ვარგეს მაგ საქმისთვის. სწორია ცოტა. გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. მე კი მზად ვარ, ნუ ეხა ხო ხვდებით რატო გეუნებით, სიცივეში მივდივარ და სიცივე მე ძალიან არ მიყვარს და მე გჯიგრობთ, თქვენ ვიჯიგრეთ, გამოიწერეთ, ამოვა QR კოდი, აიღებთ ტელეფონს, გახსნით კამერას, მიუშვერთ და წკაპუნდება, ეგრევე გადაგიყვანთ ჩვენს YouTube არხზე და წავედი მე ეხა ჩავიცი და მე გამოვალ ის ვიქნები, ჩვენ რო გვიყვარს, რა ქვია იმ ქალს, ლარაკო. ესე იგი, თომა და მე ვრჩებით, ბრონხიტი გვაქვს. და თქვენ მიდიხართ. ვიტყუები. არ ვიტყუები, მართლა ცუდად ვარ. დედას ფუძე სიცხე მაქვს, ნახე. წავიმარიშკა მე და შენ წავიდეთ არ გჭირდებიან ესენი. როდიში გიო? არ მოსულ. რატო არ მოსულ? თქვენ რაც არის. ხო იცი რაც არის. ცივა რა, მაინდა სველია წყალი არ მევასება ხო ის. სველია წყალი რა, კაია? წყალი არ მიყვარს. მე მქონდა ბავშვობის ტრაუმა, როგორც გიოს რა. ვიხრჩობოდი, დავიხრჩე უბრალოდ და ჩემ ფსიქოლოგიური წნეხი მექნება, ეხლა მე რო დავждე ნავში და ჩამოვიდე წყალში. ლეჩხუმში რო ვიყავით, მაშინ ფსიქოლოგიური წნეხი გაწუხებ. დავძლიე. ეხლა ვერ ძლებ. ვერ ძლებ. გიო პირდაპირ გამოქვაბულიდან წამოვიდა რიონში. ვის? ის წითელი ის გმირი ფულმენი. დედპული. დედპული კი ეგ არის. გადავარდნის შანსი არის? კი რა თქმა უნდა. და ნინუს არა და მაგი მედით მოდით რომ არ დასოლდება, იცი? ხო და მაქსიმალურად ეცდებით რომ არ დასოლო. მე ვარ დირიჟორი. დამ. გინდა ჩელენჯი გააკეთე, აბა თუ არ დასოლდები. ეგრევე ამოიღე ასიყარი და მაგაზე ვითამაშოთ. გამოზოთ, დავარ. 100 ლარზე. მიდი. მოიცადე. თუ არ დავსოლდი, ეგ იქნება. ცოტა თუ დავსოლდი, ეხლა რაღაცა. ო, ჩესნათი თამაში. ჩესნათ რა, არ დავსოლდები რა. კაი, ვენი ძლავები ნინუცას რო დასოლდე. ყველაზე ძველი უბნებს გავდივართ ეხლა რა. რიონის განაშენიანება რაც იყო არის ყველაზე ძველი უბნები. ნუ ყველაზე შეუხებელი ესე ჯერჯერობით და იმედი ესე დარჩება. აი ისიც სამაგარია რომ ბევრი ქალაქი არ არის სადაც ჯომარდობა არის შესაძლებელი. ნავით შეიძლება თბილისშიც გაიარდო რაღაცა. ნავით, მაგრამ ჯომარდობა. ჯომარდობა სულ სხვა არის ექსტრემალურად. აქ ეხა ცოტა ხანში რო დათბება უკვე და თოვლის დომას დაიწყებს აქტიურად ხაში. მეწყლის დონე ბევრად მიიმატებს რა. და ბევრად მე აქ ექსტრემალურია და ძალიან დიდი ტალღებია ესენია რა. ანუ ყველაზე კარგი პერიოდი ეხლა იწყება რა. ქუთაისში არის ეხლა.
თეთრი ხიდიდან ბავშვები ხო ხტებოდნენ. ხო იყო გართობის ნაირსახეობა ხო იყო. იგი იყო ერთ-ერთი გართობის ნაირსახეობა. შენ გადამხდარ ხარ? რა, შენ დროს უკვე აღარ შეიძლება და რაღაც დაიკარგა ეგ ტრადიციაც ხო რა, ალბათ სხვაგან გადაინაცვლა ხალხმა და რაღაცა საქმედა მოქმედება და ვითარება, მაგრამ მე ვცდილობ აბსტრაგირებას. შეხედე ჩემ კაფსულაში ვარ. მე არ ვაინტერესებს გახდება ჩემს მე არ მე ვარ კარგად, მე არ ვცვა. და მე ვაკეთებ მასაც მიყვარს. ურეს ლამაზ ხედებს და ხედები არის სამი. Эй, თეთრი ხიდი ხო? აი! აბრედოზა! ედოზა! აი, მანიგაცა! აი! აი, შრალი ვარ! აი, შრალი ვარ! აი, ხატავ! მაინც გაიწუცა. საიდან მოვიდა უხილავი ტალღა და გამწუწა? იმალებოდა მაიმუნი ჩასაფრებული იყო გაიგორიონმა. აი სტოპ კარგია რაღაცაერი ვლოგი არის არა? მაქსიმალურად ვათრიოთ ნინუცა. გულთა გახდებიო? გამარჯობა! გამარჯობა! სანამ დავლევ, მინდა რომ რას ვაკეთებთ დავთვალოთ, მიდი. ყალტუბო დაგვრჩა? ყალტუბოში იმედია, შენობიდან არ გადმომაგდებს. იმიტომ რომ შენ და ნიკა სკუტერი და ქუთაისი. სკუტერი არ ვიცი, ეს არ გამიტარებია არასდროს. ამონახოთ. ჩაკეტილები ხართ? რა ხდება აქ ნინუც? სვაბუდაზე ხარ? სალამი. მე არ დავსველებულ ვარ და 100 ლარი მომეცი. დანიშნავდი? ხო, მოიცადი შევამო. 100 ლარი მომეცი, არ ვარ რა. ეს რა? რა? სველი ხარ ფეხ. არ არის სველი. სველია. არ ვარ სველი. აბა თმები? თმა პროსტა ქარმა გამიძეძა. აბა ეს რა არის? არ ვარ მეთქი სველი. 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 100 ლარი. ხალხო ხედავთ 100 ლარი მოვუგე და არ მაძლევ. როგორ არ გაძლევ, პროსტა სველი ხარ ძმაო. არ ვარ სველი. ჩემი ვერსიისთან ხოთ მე არ ვარ სველი. ეს თქვენი ვერსიაა რომ მე ვარ სველი. მე საერთოდ არ ვგზნობ თავს სველად. მე ვარ ნოტიო. ვიმღერებ და თუ სწორი ვარ გამიხსენე. ქუთაისი ქალაქია. ინდუსტრიის. ქუთაისი ქალაქია. ინდუსტრიის მშენებელი. ყალტუბო კი ჩვენე. არა მხარე არის. მისი დამშვენებელი. ყალტუბო კი მხარე არის. მისი დამშვენებელი. სებგერა გამიყარა. ნუ მოკლედ ყალტუბოში მიდიოთ რა. ნინუცა სკუტერმა გაიტაცა. გაიტაცა ნინუც. აი ეგერ არის, მაგარი აგულავდა ეს. რამ ხელაწრეზე წასულა? საღო? სკუტერი არის ძალიან კარგი გადაადგილების, ძალიან კარგი საშუალება.
ხო და აი ხაც საცობისგან თავის დასაღწევა და იდეალური. ეხა აქაც სასეირნოთ, აი ძალიან კარგია რა. მართლა აი ხა იმაში ვარ ავტობუს პარკში, რომელიც ასევე დავისვენ ეხა. მეზარე რომ მუშაობ. და ნინუც ამათ წაიგდო სკუტერი. კაია ნინუც, თბილისში მაგით იმოძრავე ხოლმე. მარიშკა, რამდენი ხანი ძლებს? 45 კილომეტრი აქვს მაქსიმუმ რეინჯი. 45 კილომეტრი. ძალიან ბევრი არის. ბევრი არის? ნუ რეალობაში და პრაქტიკულად რო თქვა მოდი. ნელი რეჟიმი არ მომეწონა, როგორც კივე გადავედი სპორტის რეჟიმზე, უფრო სწრაფად, ანუ უფრო სწრაფად დავწავ. 25 კილომეტრსა და 15 კილომეტრსაათი აქვს რა. ანუ ხელი გაუშვი, მე მიგიდია. აი. დავკარგეთ ნინო. უსაფრთხოებას რაც შეეხება ნუ ჩვენთან სამწუხაროდ არ დადიან ჩაფხუტებით, მაგრამ მიზან შეწონილია რა თქმა უნდა იარო ჩაფხუტით სკუტერზე. ზუმერს აქვს ძალიან მაგარი აქსესუარები სკუტერისთვის. ამ სკუტერს რას უშვებით? ვათამაშებთ, რას შვებით? ჩემი აზრით აი ძალიან მაგარი საჩუქარია. ჩემი აზრით მეც მინდა მონაწილე მოსმინდა. აუ მართლა რა პონტია ეს არ შეიძლება? დავიკარგე. მოდიში. გასაზე გამოვედი. სად იყავი? ალბათ ვერავინ ვერ დაიჭერებს. რო წყალტუბოს პარკში დავიკარგე. ბევრ სკუტერზე აღარ დავიჭდები. მე ხო დავიკარგე ხალხო. და ნიკა ეს წრეებზე დადის. პატარა ბავშვით. ძალიან კაია. მოკლედ ეს არის ან Xiaomi, ან Xiaomi თუ როგორ ქვია ვაფშე გიო? კაი, შენ როგორც გინდა ისე იყოს. Xiaomi არის მე მგონი რა. კაი ტიპი არის. აი ეს მანქანასაც უშვებს მე მგონი ავტომობილებს ეს ბრენდი. ჩვენ როგორც ქუთაისის გულშემატკივრები, მარიშკას მშობლები არიან, მამა ჩემი ქუთაისიდან იყო, შესაბამისად პარკი, რომელიც წლების განმავლობაში დაკეტილი იყო და რესტავრაცია ხდებოდა და ქუთაისისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია, მიზეზი არ გვაქვს, მაგრამ მინდა იქ მივიდე და მინდა გაჩვენოთ იქაურობა და მოგიყვეთ 1-2 სიტყვა იქაურობაზე. რა ვერ ეგ არის მიზეზი, რატო მიყვავს ეს სკუტერი იქ, თორე საქმე კი არ გვაქვს. ის პარკი მინდა რომ განახოთ. ძალიან სერიოზული ადგილია. One more cringe. კეთი, გვარი არ ვიცი. უგლავა. სადაურია. ხონის რაიონის სოფელი კინჩხა, ხო. რომელიც ადრე ეკუთვნოდა დადიანებს და გამოდის რომ მეგრული გვარია, მაგრამ მერე ხონი შემოვიდა იმერეთის მაზრაში და მე გავხდი იმერელი და ბოლოს გავხდი ქუთაისელი. ბოლოს აქვე იცდი, მე როგორც ქუთაისელი ვიტყვი რომ აქვე იცდი ზემოთ. ჩვენ ქუთაისზე კი არ გვაქვს ვლოგი. ქუთაისის ირგვლივ რა შეიძლება გააფუჭო, იმაზე გვაქვს ვლოგი, მაგრამ ხო, ბევრი რაღაცეები. ეს პარკი რამდენი ჩამოსული ვიყავი, იყო დაკეტილი. და ვიცი რომ ეს პარკი არის ისტორიული მნიშვნელობის, იმიტომ რომ აი აქ ცემს ქუთაისის გული. კი. და ვიცი რომ ძალიან ბევრი ისტორიაა საინტერესო დაკავშირებული და მინდა მაყურებელს უცებ უთხრა რომ თქვენი ისტორიები გეხვეწებით მოგწერეთ ქუთაისთან დაკავშირებით. ხო, აი ამ ბაღში თქვენ ოჯახში რა მოხდა ამ ბაღში? ყველა ოჯახში პირველი პაემანი, ბინის ყიდვა, გაყიდვა და ზოგადად საქმის გარჩევა აი აქ ხდებოდა. და დავიწყოთ აქ. კარგი, ესე იგი, ჩვენ ვეძახით ამ ადგილს ბაღის კიდეს, მაგრამ უფრო აქვეითებულად რომ ვთქვათ, ეს არის ქუთაისის პარლამენტი. ყველაზე ცოცხალი, ყველაზე მხიარული, ყველაზე
დატვირთული პიკისათები გვაქვს ხოლმე. სოციალურად აქტიური ადგილი კი. აი ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, შეხვედრები, გარჩევები 1815 წლიდან იწყება რეალურად ამ პარკის ისტორია. სოლომონ მეფის ქალიშვილის დარეჯანის ბაღი იყო. მაგრამ შემდეგ რომ ჩამოართვეს ეს ბაღი უკვე რუსეთის იმპერიის დროს სოლომონ მეორე ჩემი წინაპარი იყო, დედაჩემის ხაზი. ჩემზე გაწყდა. დედაჩემი იყო ბოლო მეშვიდე თაობა. რა მაგარია. ხო და აი წარმოგიდგენი ახლა შენ საგვარეულო ბაღში სეირნობ, ახლა შეგიძლია. ჩემი ეგოს მქონე ადამიანისთვის თავისუფლად შეგიძლია. შეიძლება აქტის მიშენება გავაკეთო და თავი ისე დედოფლად ეგო ყველა ისეთი ამბავია, მაგრამ აქ რო ჩამოხვალ და ბაღში გაისეირნებ, შეგიძლია ნამდვილად ესეთი დედოფლის მანერით გაჯგიმულმა გაისეირნოთ. დავივით რომ დავდივარ, ცოტა მცივა და და ეს მოკლედ დარეჯანიდან მოყოლებული და ესე ბაღიდან მოყოლებული გადაწყვიტეს რომ გაეკეთებინათ აქ პირველი ევროპული სტილის ბაღი, ესე რომ ვთქვათ და თან ეს ყველაფერი დაუკავშირდა ალექსანდრე მესამის ვიზიტს საქართველოში. ჩამოვждეთ ხო აკეთებინებთან. სივა. აი თქვენ რომ მოდიოდეთ და სუდახურული რო იყო, მანამდე სადღაც 30 სხვადასხვა სახეობის ხე იყო აქ და 51 იყო დაახლოებით ეს მაღალი ხეები და 100 წელზე მეტის არის უკვე უმეტესობა და განსაკუთრებული არის ეს ქართული ჭადარი, რომელიც არის აქ დარგული. რესტავრაციამდე ბაღში მქონდა ძალიან ლამაზი გლიცინია, რომელიც და რა უყოს? აი მე გაგიხმათ თავი. გლიცინიას გაფუჭება იქნებოდა კაი. ულამაზესი იყო, აი ხეზე იყო ასული, ესე გადასული, ჩამოტოტვილი მთლიანად და აი ვისაც გაუფუჭდა მალადაც ჩემგან. ვინც გააფუჭეთ? ცის ვაზი არის გლიცინიას მეორე სახელი და მართლა ისე იყო ამ ცის ვაზი? ხო. არავის არ უთქვამს ჩემთვის შენგან. ცის ვაზი არის გლიცინიას მეორე სახელი და მართლა ისე იყო ჩამოსული ამ ხეებზე, რომ აი რო აიხედავთ ისე, ჯერ ხო არაჩვეულებრივი სურნელება იყო და მე მართლა ცის ვაზი. გლიცინია არის გაზაფხულის პირველი მანიშნებელი და ზოგადად ალბათ ყველაზე ლამაზი ხე, რომელიც არსებობს. ჩვენთან ქუთაისში მაგნოლია რო იწყებს ყვავილობას წითელ ხიდთან. აი მაშინ შემოდის გაზაფხული. არგს ქონია ფენოვანი ხაჭაპურის ფორმა. და აბა თუ მიხვდები ვინ თქვა? აბა ვინ იტყოდა? ფენოვანი ხაჭაპურს გავსო ქუთაისის ბულვარიო. მიშველეთ რამე. ძალიან მარტივი, აკაკი წერეთელი იყო. მიხვდით, გეთქო გოგო მოგენიშნები. მეტი რა უნდა? ვინ იქნებოდა? მართლა? ვინ იქნებოდა? ხოდა დღეს მძიმე, ეს გადაღება არის მძიმე. სტრესული იყო და ვერ შვები. აღარ შვები, აღარ. დაქსელვა ნოუ. ნეირონი მეორე ნეირონს ვეღარ უკავშირდება. ბგერა აღარ გამოდის. ოკეი, დაუბრუნდეთ ბულვარს. ხო, ესე იგი აკაკი თქვა, რომ ფენოვანი ხაჭაპურის ფორმა აქვსო ჩვენს ბულვარსო და დაახლოებით ცოტა იქეთ ზედა მხარეს, ახლა სადაც დღეს ამ მაკლერი, არ ვიცი ქართული სიტყვა თუ არა, მე მგონი არა. სავარაუდოდ არა, მაგრამ გამოვიყენოთ YouTube-ია, არ გამოგვეკიდებიან. ვინც არიან, ესე იგი მაკლერები დღესაც სადაც იკრიბებიან და სხდებიან პარკში. სავარაუდოდ ის ადგილი იყო აკაკის საყვარელი ადგილი ამ პარკში და ანუ მუდმივად და ხშირად იქ იჯდა ხოლმე და შეიძლება ამ ფენოვან ხაჭაპურსაც შეექცეოდა. დიახ. ხო. და კიდე ის ამბავი იყო, რომ აი ქუთაისში თუ კი რამე ხდებოდა ესეთი ტრენდული, ხო? გადაგიღებ, ოღონდ დედაშენს დაურეკე და ნებართვა აიღეთ, იმიტომ რომ არ შეგვიძლია არასრულწლოვანების ჩვენება თუ არ არის მშობლის თანხმობა. მოგზაურობა რაჭა-ლეჩხუმში. ამ პირველი პარკიდან ქართული ფილმი, რომელიც პირველი ქართული სრულმეტრაჟიანი ფილმი, რომელსაც თავისი ხმა ჰქონდა კიდე. და ამაშუკელმა რო გადაიღო და ჩვენ რომ მე პირადად რო ძალიან ვამაყობ რომ ისიც ქუთაისელი იყო, ისიც ქუთაისელი იყო და ისიც ქუთაისელი იყო, აქ დაიწყო, ანუ ამ ბულვარიდან დაიწყო ამ ფილმის გადაღება, წავიდა, შემოიარა ის რაჭა-ლეჩხუმი და ისევ აქ დასრულდა ამ ფილმის გადაღება და შემდეგ ისევ ქუთაისში მოხდა ამ ფილმის ჩვენება. კი, პირველი ფილმის ჩვენება. მე და აქ რამდენი პირველი პაემანი იყო ბოლო 100 წლის განმავლობაში.
აქ იყო ძალიან ბევრი პირველი პაემანი. თუ არ უცდები, ჩემი დეიდაშვილის და მისი მეუღლის პაემანიც აქ იყო პირველი. მოიწერეთ რა გეხოწერეთ თქვენი პირველი პაემანი თუ იყო ამ პარკში და რითი დასრულდა ეს პაემანი? ჩემი პირადად ბევრი პაემანი. გეჩქარება, არ გეჩქარება, საქმე გაქვს რაღაცა, ბულვარი რო არ გადაკვეთო, გადმოკვეთო, ისე არ შეიძლება. ქუთაისელის ცხოვრება არ არის ეგრე მოწყობილი ამ ტერიტორიის გავლის გარეშე. ანუ გულია და გული აქედან სცემს. გულია და გული აქედან სცემს ნამდვილად, კი. ქუთაისი რომელ წელს აი როდის ამბობენ რომ პირველი ნასახლარი სად არის აი პირველი ნამოსახლარები ქუთაისში არის გორაზე, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ გორა, ანუ დაახლოებით რო წარმოიდგინოთ, არის ბაგრატის ტაძრის ტერიტორია, ოღონდ ძალიან დიდი უბანი არის ქუთაისში, ერთ-ერთი ყველაზე დიდი უბანი არის და აი ბაგრატის ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე იყო პირველი ნამოსახლარები ქუთაისში აღმოჩენილი არქეოლოგიურად დასტურდება. მითს რო დაუბრუნდეთ არგონავტების შესახებ, ძველი წელთაღრიცხვის მე-14 საუკუნით თარიღდება მითი არგონავტების შესახებ. 3500 წელი დაახლოებით ეგრე გამოდის, რომ იანგარიშო და ბერძნები და სხვა მოგზაურები, რომლებსაც შეხება ქონიათ კოლხურ კულტურასთან და ცივილიზაციასთან, წერენ, რომ მითიო არგონავტების შესახებო ნამდვილად ეხება ქუთაისს. და ეხა სამეგრელო აგვიჯანყდება, გაიგვიჯანყდება სამეგრელო. სხვათა შორის სადღაც ერთი კვირის უკან ვიყავი სამეგრელოში და სენაკი დააბაშა ვნახეთ და იქ სენაკის ადგილობრივი არქეოლოგი არის და აი რა უთხარი ესე ცოტა ისე შეაპარე. აი მეგრელი რო ვიყავი და მე იმერელი რო გავხდი და მე ქუთაისელი რო გავხდი. აქვე იცდი. აქვე იცდი. აი ეგეთი ამბით შევაპარე რომ ჰა მეთქი ხა აიეტი თქო და არა თქვენიაო და დავმშვიდ თქვენია ხო ეს. ჩვენია. ქუთაისის აი ხა ვერ წაიღებ. აია იყო, ფაზისი იყო, დადასტურებული ტოპონიმებია და გინდ აქეთ გადმოწია და გინდ იქეთ გადმოწია, ნუ აქ არის რა. აბა ვაჟკაცები, მოდით გელოდებით. მოდით. YouTube-ზეც და TikTok-ზეც. მოდით ახლა დაბრძანდით აქ. ვისაც მებართვა გაქვთ? მობძანით მშობლებისგან. დაჯიქი კი არ ვიკბინები ბიჭო. გამარჯობა. გამეცანით კაცო. დემეტრესა სიამოვნოა. დავით დემეტრე. კაი, პაიმანზე გოგოები აქ მოგყავთ? არა. თუ ჯერ ეგ ფაზა არ გვაქვს. არა, ჩვენ წყალბურთელები ვართ, ჩვენ სპორტით ვართ დაკავებული. რამდენი წლისები ხართ? 12. 12-13. ეხა მითხარი, ნაკრებში გინდათ მოხვედრა? კი, მინდა ზა. ვინა ნაკრების ხელმძღვანელი რომ მივმართო? ნაკრების ხელმძღვანელი? ქუთაისში რითი ერთობით? რავი, გავდივართ გარეთ, სახანდახან შევიკრიბებით და ველოსიპედებით კატავხავთ. ო ეგ კაი. იცი რა არის? ჩვენ ყავს ეხა გათამაშება გვაქვს სკუტერს, ჩვენ ხო ზუმერთან ერთად ვათამაშებთ რაღაცებს და ეხა ვათამაშებთ სკუტერს, ხო? კაი არის? კი. იმიტომ რომ ფოტოაპარატი და სკუტერი გქონდა და ამათმა თქვენ სკუტერი მე მინდოდა ფოტოაპარატი და რომელი ჯობია? ჩემი სკუტერი. სკუტერი არის, რა თქმა უნდა, ხო. იცი რა მითხარი? ქუთაისი ხო კაი საცხოვრებელი რა თქმა უნდა, თბილისში მრჩევნია. მეც მირჩევნია სხვათა შორის, ძალიან ლამაზი და ყოფტა არის. თბილისში ხალხ რომ მიდივარ და რაღაც დასარჩენანი არ რაღაცა, იქ ვერ ვისვენებ რა. ხამი რავი, გვიანობამდე არ ვძინავ, იმიტომ რომ ქუთაისში უფრო აქ სუფთა ჰაერი გაგენაცვალ და იძინებ, აბა რა. იქეთ რაღაცა. იქ მოურეში პარკი არის, ყველგან ხეა და იქ ჩამოდის ჰაერი სუფთავდება იქიდან და აქედან და ეგ თან ქუთაისურად იყო, ხა დაიძინებ აბა რა. ნიკა, წყალბურთელი კაცები არიან. სალამ. ნიკას ხო იცნობთ? არა. ეს არის კლასიკური ისტორია თუ რა ხდება ამ პარკში. ეს არის პარკის სულისკვეთება. ნიკა. დაიჭირე მიკროფონი. არ გინდა? რატო? სულ წყალბურთელები ხარ? ყველა? თქვენი გამოშვებიდან რომელი გამოშვება მოგწონთ? არა, აქვს ნანახი ერთ-ერთი. არა, ნანახი რო გქონდეთ, მიცნობდნენ, დაფიქრდი ახლა. დაგაბოლეს ბავშვებმა, ქუთაისურად გაგაცურეს. ანუ საერთოდ არის ცითვინ ვარ? არა. აი სადაგე. სადღაც ნანახი ყავარ, ხო? კაი, ეხლა და ამოიღეთ ტელეფონები. გავხსენით YouTube-ი. არა, გიტარ TikTok-ით. ვიტედი არა. TikTok-ი მერე იზავთ. აი, TikTok. მაგით თუ არა გამომწერი აქვს მილიონი TikTok-ზე, რაც მინდა TikTok-ზე გამომწერი, YouTube-ზე მინდა. ეხლა ვიწყებთ ნინუთსა.
ეგრე არა ხო ეგ ნინუთსა channel სახელზე არ დამიწყოთ ახლა გადაობა შემთხვევით ხო აი ეგე ხო აი მოკლედ ქუთაისურად დაშლა არ მოშლა გაუმარჯოს ნამდვილად კი ესე კი ჩვენ შევხვდებით აუცილებლად აი აბა 2023 ეხა თქვენ უნდა გითხრათ წესები ჩვენ რას ვიტყვი ერთ თუ შეიძლება კი რას ვიტყვი იმერი 2023-ის TikTok არხი და Instagram-ი გამოიწერეთ რა ჩვენი გუნდია აუცილებლად გამოიწერეთ ეგრე რა ო გამოიწერეთ რა გაბედეთ და არ გამოიწერთ მოგაკითხავთ გამოიწერეთ ჩვენ რო ვიწერთ ამათ არხს ახლა თქვენ გემეიწერეთ შენს გეხება აი სკუტერის გათამაშება გვაქვს ზუმერთან ერთად და ეს სკუტერი შეგიძლიათ მოიგოთ 14 მაისს რენდომაიზერის მეშვეობით YouTube live-ზე ნინუცას channel-ზე გავათამაშებთ ამ სკუტერს წესი არის მარტივი Instagram გვერდი ზუმერის უნდა გამოიწეროთ ნინუცას YouTube არხის გვერდი უნდა გამოიწეროთ და ერთი კომენტარი უნდა დატოვოთ ვიდეოზე ბოლო ვიდეო რომელიც იქნება ხა ჩვენ არხზე YouTube-ზე ვიდეო რაც დაიდება იმაზე ბოლო ვიდეო რაც იქნება იმაზე ტოვებ კომენტარს ოღონდ გულს კი არ დამისმევ სიტყვას დაწერ მე ვარ აი ამ ვიდეოზე თქვენ სადაც იქნებით მაგ ვიდეოზე ხო როცა იდება ეხა 30-ში, ეხა ერთ-ორ დღეში. ჩვენ ხშირად რაღაცას ვათამაშებთ და მე ისე აღმოჩნდება, რომ ერთი კვირა აქეთ ვეძებთ გამარჯვებულს და არ ჩანან. 3 დღეში ადამიანი თუ არ გამოჩნდება, ჩვენ ისედაც ვეძებთ, მაგრამ თუ არ გამოჩნდებით, თავიდან უნდა გავათამაშოთ, იმიტომ რომ ხალხს, რავი, უხარია ელოდება უნდა და ხა. ნო, ცნობილი ვარ, ეგ ვარ, ნინა დრამას რო ეჭიდავა. კოორდინაცია დაირღვა, აღწერაში იქნება ყველაფერი. თქვენ შემოგევლოთ ჩემი თავი. წარმატებები გამარჯობა. აბა კარგად სიმონ. გამოიწერეთ კარგაშო აბა ჰე. კაი დრო. მოგაგებიათ გავატოვებინდას ეგ არა. აი ეს აქ ქუთაისი. იმიტომ რომ ჩამოხვიდეთ ქუთაისში და დაჯდეთ ამ პარკში. აქედან დაიმშვიდობე რა ელექტრომობილის მფლობელებისთვის საინტერესო და სასარგებლო ინფორმაცია. არ გვეთა, ხო იცით, რომ მიდიხართ დასავლეთში, უნდა გაიაროთ და ყავა აქ უნდა აიღოთ, ანუ ეს ისა ჩვენი ტრადიცია არის. ყოველთვის შევხვდებით აქ, ჩვენ ოთხეულს. შემოხვალ ახლა კადრში, იცი რომ მე მანქანის ყიდვა მინდა და ვფიქრობ და ადრე ყოველთვის ყავდა ჩვეულებრივი მანქანა, რომელიც ბენზინზე მუშაობდა. ეხლა მეც ვფიქრობ ეკოლოგიის გარდა გაცილებით უფრო ბიუჯეტურია და პრაქტიკულია ელექტრომობილი. მაგრამ სატენების პრობლემა იდგა. მაგრამ აღარ არის 12 ელექტრომობილი 15 წუთში ზის პანელის მეშვეობით დაიმუხტება. მეგონი ძალიან კარგად გავიგე. პრობლემა გადაჭრილია. აღარ იტყვის ვერავინ. რო სატენი არსად არ არისო. აი, მოკლედ ყველაზე მაგარი სკეპტიკური ადამიანი შეგხვდა. და ეს მაგარი სკეპტიკური ადამიანი მარიშკა, აი ხო არიან ეგეთები. სკეპტიკურები და იტყვი, აი ეგ 15 წუთი რა უნდა ვაკეთო? რა უნდა აკეთო? 1 2 3 4 მინიმუმ 4 გამოსავალი გაქვს. ყველაზე მაგარი ამბავი მაინც ის არის ამ ყველაფერში, რომ რეალურად ყველაფერი ხდება მზის პანელების ხარჯზე. კი, და 9 ქალაქშია ესეთი სადგური. ვისოლის. 1 2 ავედით? 3 ვინც პირველი ის იხდის. ვინც პირველი ის იხდისო, წავიდეს კაცო. ხაჭაპურიცა მე მგონი მარტოლობიანი არ არის. კი, ყველაფერია. თონის ლობიანი, თონის ხაჭაპური, იმერული ხაჭაპური. მე მიყვარს ჭამა. ეს ახალი კონცეფცია არ გვეთაში იცი? მარტო აქ არის? არა, ზესტაფონშიც არის და იმდენად მოეწონა ხალხს, რომ აქაც მოიტანეს. მე მინდა რაჭული ლობიანი ლორით. მე მინდა კეთილი ხაჭაპური. კაი და ჩვენ შენ ყავა გინდა ამერიკანა უყალაფრა, ხო?